Sağ olun, Barkeri Esaubra, Adamyanebs. İmasa dakavşirebis atsoeba tu ara tvirtat lari, skaupasureba da aris tu ara mtavroba efektiani vnakhot da shemdeg ukve gadaval chems danarchen ur stomarze politikur sakitqebit. Ძალიან ეფექტურად და ძალიან ეფექტურად მუშაობს. Ეხლა მოკლედზე არ გამომივა, კარგ ანალიზს რო დავდებთ ჩვენ და გაჩვენებთ ნაწილ-ნაწილ ყველა მის შემადგენელს. დავარწმუნებთ საზოგადოებას, რომ მას ხავს კარგი მთავრობა. სამწუხაროდ ვერ ვეთანხმები. ბატონო, რა შეიძლება გვითხრათ მიზეზი ამის? რა ვიცი, ბევრი მიზეზია. გადახე. ბატონო, შეიძლება გონოს რომ მთავრობა კარგად მუშაობს. Ну, თვითონ კარგად არის და ალბათ იმიტომ გონია რომ მთავრობაც კარგად არის. არ ვიცი. ნამდვილად არ მუშაობს. მე მთელი ჩემი ცხოვრება ოპოზიცია ვიყავი და ვამბობდი ძლი პოზიცია გავხდი, როცა ეს მთავრობა მოვიდა. არა, ძალიან ცუდად მუშაობს, ვაფშე არ მუშაობს მე მგონი. Მე რომ მკითხოთ, არაფერი არ კეთდება ქვეყანაში. მთავრობაში მეტად ყურადღება ექცევა თავიანთ კოლექტივს, ვინც მოვიდნენ 10000 ისა დახმარებებია თუ პრემიებს იღებენ, პენსიონერებს 20 ლარი შეკვირდა და 10 ლარი ისიც არ დაგვიმატა, ხანი ძახოდნენ 250 100 ლარს დაგვიმატებდო და შე 250 მაინც გაგიხდებოდო და ესე იგი ადამიანებად არ ცვლიან პენსიონერებს. აგინებდით იმთავრობას, ხო? და დღეს ის მთავრობა ამათთან შედარებით, ნუ რა ვიცი ახლა. ჩანს რომ ბევრად უკეთესი იყო და ეს არის ამთავრობის პრობლემა. არა, არა. არ არსებობს. იმიტომ რომ აი ყველა დარწმუნებული ვარ, ძალიან დიდ მონაწილეობას ვიღებდი, რომ ეს მთავრობა მოსულიყო და ეცხავდით მიშას და მის მთავრობას, მაგრამ უარესი გააკეთეს. არაფერი კარგი არ ხდება. პირდებიან, მაგრამ არაფერი არ ხდება. არ გამოდიან ჩემი აზრით, გარეთ არ გამოდიან და არ ხედავენ ხალხს. არავის არ ეკითხებიან, არავისი აზრი არ აინტერესებთ, თბილად ძიან და ყველაფერი კარგად არის. კაბინეტში სითბოა, სახლში მიდიან, საჭმელი აქვთ, არ კითხულობენ ხალხი როგორ ცხოვრობს. ეს არის ჩემი პასუხი. აქ შემთხვევაში მიდინა შეთვეთყოდი, რომ უბრალოდ გაიაროს ქუჩებში და ნახოს თუ ეფექტურია და ხალხი კარგად ცხოვრობს, თავის თვალით ნახოს. ასე ჯობია. დაპირებები თუ შესრულდება, კარგია, მაგრამ ცოტა უჭირს საქმეში. ინვესტიციები არ შემოდის. დოლარი ლარი რა დღეშია ხედავთ. ეგ უკაცრავად და თუფთა ლაპარაკი არავის არ ჭირდება ამ ქვეყანაში. ეს ბიზნესი ყველა ყოფილა ყალბივით მოსული, მოჩვენება რახან მილიარდელია. ვითომ ხალხს გაუხარდა იმი და მილიარდელი მისთვის აქ და მილიარდელი მე მგონი აქედან იღებს ჩვენი ქვეყნიდან კიდე. აი ლარით დავიწყებ. რომ მოგონილი თემაა ესეც, არავითარ თვითთან არაწევს ეს საზოგადოებას, არაფერი განსაკუთრებული არ ხდება, გარდა კარგის. ლარი არჩვენებს სწორედ რომ ეს ცოცხალი ორგანიზმია და ჯანმრთელი ორგანიზმი. ეს არის კატასტროფა ჩვენთვის. როგორ შეიძლება ეგეთი თქმა, მე 300 ლარი მაქვს ხელფასი. ამ 300 ლარით მე ადრე შემიძლო და ვიყიდო რაღაც ნორმალური და ეხლა მე მგონია რომ ეს ძალიან ცუდი. მე ბანკიდან სესხი მაქვს აღებული, განვადებით მაქვს პირადად, მაგალითად ბინა ნაყიდი. და ეხლა დაახლოებით 250-300 ლარს ყოველთვე ზედმეტის გადახდა მიწევს. არა, არ ვეთანხმები. იმიტომ რომ წინამთავრობა რო ყოფილიყო, ალბათ არ აიწეოდა ეს ლარი. მწოველი არის ეს, სიცხის მწოველიო რაღაცაზე რო იტკმება, აი ის წურბელა, აი ის არის ეს კაცი. ისედი ჩუმი და წოვს ნელ-ნელა და ნელ-ნელა აღარ იქნება 1-2 წელი დარჩენილი ახლა და წაიღებს ამ ნაწოფულებს კიდე სხვა ქვეყანაში. Ну, ეგ ეხლა ყველაფერს ლაპარაკობს და ყველაფერი რო დავიჯეროთ, კარგია ძალიან სასწაულს. ძალიან ეფექტურად და რას ფიქრობთ? ხო. მთავრობა ეფექტურად. თქვენთვის თქო, თქვენთვის გადაეცით რომ მთავრობისთვის მუშაობს. თავიანთი პიტი. პირი მაგაცო სიკვდილი. სამწუხაროდ რასაკვირველია, მე ყოველთვის ვაფრთხილებ მაყურებელს, ეს არ არის საზოგადოებრივი აზრის კვალიფიციური კვლევა, ბუნებრივია საზოგადოების განწყობას ბიძინა ივანიშვილის მიმართ, რომელიც ახლა ჩვენ მკვეთრად უარყოფითი განწყობა დავინახეთ, ასე ვერ გავიგებთ, ასე ეს არის ზომება. უბრალოდ სალომე ბარკერი შეეცადა ესაუბრა ყველასთან, ვინც დათანხმდა ტაბულასთან საუბარს და ყველას ასეთი რეაქცია ჰქონდა.